გამარჯობა, მეგობრებო, დღეს არის შემიერი ამუდი. შევიკრიბეთ რათა ჩავეტარებიათ თუნელი კალათბურთში. პატივისცემა გამოგვეხატა ქართველი მინისტრი გიორგი აწუხელიძის წინაშე გამოგვეხატა ეს პატივისცემა, ასე რომ უნდა შეწირა თავი დამოუკიდებელ საქართველოს, ერთიან საქართველოს, ბრძოლა თავისუფლებისთვის და არ დაუშვა რუს ოკუპანტს და ბოლომდე ებრძოდა აი ამ ბოლოტებას და აი ამ ეს და ბოლომდე და ყველა ის მაგალითი როგორ იყოს ქართველი ადამიანის და ბრძოლა თავისუფლების სადმი ესე რომ თქვა ებრძოლი და თუ როგორ უნდა იყოს სამყარო ქართველი ვაჟკაცი და ეს გული მიუძღვნი გიორგი აწუხელიძის მედალოსანი 1960 წელს კალაგურში ის თამაშობდა საბჭოთა კავშირის ნაკრებში და იყო გასული ოლიმპიადის ფინალში, სადაც სამწუხაროდ საბჭოთა ნაკრები დამარცხდა ამერიკასთან, თუმცა ვლადიმერ კუდრაშვილიძე გახდა ოლიმპიადის ვერცხლის მედალოსანი და დიდი წარმატება ჰქონდა და მიუნდა პატივისცემა გამოეხატა ვლადიმერ კუდრაშვილიძეს. ეს უნდა ვინც ჩვენ მომავალს განსაგებ ცხოვრების ნაწილი ესე იგი რამე გიცი რამეს ამ განსაგებ ცხოვრება კარგია გადაიცეგეთ და გაუფრთხილდეთ ვინც კარგი მაგალითი ჩვენს მოკარგი სანამ გადავცემ ჩემპიონებს თავის ყოფნის ფასო ერთი პრიზი მქონდა სპეციალური გაკეთებული თუ დღეს ყველაზე კარგად თამაშობდა რომ იმას გადავცეთ ესე რომ ვთქვა აი ეს ფასი და განსაკუთრებული სიგელი და აწერი ამ სიგელს მენ ოფ ზე მატჩ მატჩის საუკეთესო კალათბურთელი და მე მგონი ყველა გამეთანხმები რომ დღეს ეს პრიზი უნდა გადავცეთ მაიზერ გაბრიელის რომელმაც კარგად ითამაშა კარგად დაიკავა ცენტრი და აგერ ბატონი მაიზერი თან ჯარის კაცი არის და იცავს ჩვენ ამას სამშობლოს. პერისაგან და სულ არის სადარაჯოს, სამშობლოს სადარაჯოს და ესე რომ ვთქვათ, ემსახურება ჩვენ ლამაზ და საყვარელ ქვეყანას. და მინდა რომ მაიზერ გაბრიელიძეს გადავცე სამშობლოს.